რიქშემინდა თქვა რომ ქალთა ცირი მონაწილეობა ნამდვილად მეტყოლებს იმაზე რომ ქალის როლი სიღრმისეულად ჩვენს საზოგადოებაში გააზრებული არ არის. და ქალს დღეს კიდევ ჯერ კიდევ ხედავთ როგორც დედას, როგორც პირველ მის ფუნქციას და ხედავთ დედობას და შემდეგ უკვე შეიძლება შესაძლებელია რომ სხვა რაღაცების გააკეთოს მან, თუმცა ქალს აქვს უნარი რომ იყოს დედას და თანაბრად ასევე წარმატებით შეასრულოს სხვა ფუნქციები და ეს უნდა გამოვლინდეს უახლოეს მომავალში, ალბათ ქართულ რეალობაშიც. ქალი უნდა გამოჩნდეს პოლიტიკაში, ქალი უნდა გამოჩნდეს გადაწყვეტილების მიღების პროცესში უფრო მეტად, იმიტომ რომ ის მას აქვს ქალს, როგორც ესეთი აქვს უნარები, იშოვნოს ბევრი, იაზროვნოს ზუსტად ისევე როგორც კაცს და შესაძლოა რიგ შემთხვევებში უკეთესადაც და მე ვთვლი რომ ქალების მაქსიმალური მონაწილეობა აუცილებელია ქართულ პოლიტიკაში. ეს ხელს შეუწყობს სწორი სიღრმისეული გადაწყვეტილების მიღებას ჩვენს კომპანიაში.